გამარჯობათ, ამ ვიდეოში წარმოვაგინდით პროგრამას, რომლის მეშვეობით შეგვიძლია გავაკეთოთ შესასვლელი ფაილი. ნუ ამ პროგრამას ეწოდება hide folders-ი, ნუ ეს არის 2012-ის ვერსია და მის გამოდაც საჭირო შევიდეთ ამ ვებგვერდზე, რომელსაც მე მოვყოლებ ახლა, თქვენ შეგიძლიათ გადახვიდეთ და გადმოიწერეთ ეს პროგრამა. ნუ აქ გვაქვს ხილაკი download now, რომ შეგიძლიათ გადმოიწერეთ ამ პროგრამას. კარგი, პროგრამა გადმოწერილია, დავიწყოთ მის ინსტალაცია. ავირჩიოთ ენა იყოს რუსული, ოკეი, далее, დავეთანხმოთ, далее, ავირჩიოთ ადგილი, სადაც გვინდა დავაინსტალიროთ, იყოს etc პროგრამ ფაილი, далее, далее, ჩავუსტანოვიც. კარგი, ნუ ჩავტაროთ პროგრამა. და ნუ რა შეგვიძლია ჩვენ. აქ გვაქვს ხილაკი დაბავიც, რის შედეგადაც ავირჩევთ იმ ფაილის რომლის გაქრობას გვინდა. ნუ აქ გვაქვს დაბლოკვა, პაკეტვა და შენ აქ გვაქვს სხვა ფუნქციები და ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი. კარგი, ავირჩიოთ მაგალითად დესკტოპზე არსებული ფოლდერი, ფაილ და დავაჭეროთ OK-ს. კარგი, ავირჩიოთ მოდი სქრივაც, OK და ჩავთოთ. როგორიცაც უკვე გაქრა ეს ფოლდერი, რა თქმა უნდა, მის დაბრუნებით თქვენ შეგიძლიათ ვიკრუჩით და ის ავტომატურად დაბრუნდება ისევ იმ ადგილას, სადაც თავად იყო. მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ნახვამდის.